გამოძიების დაწყებას მოითხოვს სალომე ზურაბიშვილი. პრეზიდენტმა სანქცირებული ფარცხალაძე ФСБ-ს აგენტად მოიხსენია და ოცნების ლიდერებს უთხრა, რომ აგენტი ყოფილი პროკურორი ქვეყნის უბედურებაა. განცხადებით სალომე ზურაბიშვილი სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ გამოვიდა. პრეზიდენტის რეზიდენციის კარი სულ უფრო ხშირად აღია, რაც ზურაბიშვილს ოცნება იმპიჩმენტი დაემუქრა. თამთა ჯანაძე გვეტყვის მეც, როგორ ეხმაურება პრეზიდენტი ფარცხალაძისთვის სანქციების დაწესებას. Вахо практикулат სახელმწიფო შტოებიდან ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ადეკვატური განცხადება გააკეთა სწორედ პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა. მან მოითხოვა ის, რასაც მოითხოვდა ნებისმიერი დემოკრატიული ქვეყნის პრეზიდენტი. Მან მოითხოვა ობიექტური გამოძიება და განაცხადა, რომ ეს არის უბედურება, როდესაც ქვეყნის ყოფილი გენერალური პროკურორი შესაძლოა იყოს ФСБ-ს თუ КГБ-ს აგენტი. Მას ეჭვია რეპარება იმ ინფორმაციაში და იმ განცხადებებში, რასაც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი აკეთებს და აღნიშნავს, რომ ეს პრაქტიკულად ნიშნავს ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლების განცხადებები პრაქტიკულად ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში უსაფრთხოების სისტემა მთლიანად მორღვეულია. ბატონმა კახამ მე მგონი თქვა, რომ ყველაზე დიდი უბედურება თურმე ჩემი ვიზიტები არის ევროპაში. არა ბატონო კახა, ყველაზე დიდი უბედურება არის ის, როცა ქვეყანაში გენერალური პროკურორი ყოფილა ФСБ-ს თუ КГБ-ს თუ რა არის, ერთი და იგივე არის აგენტი. ეს არის ყველაზე დიდი უბედურება და ყველაზე კიდე უფრო დიდი უბედურება არის, როცა ამის შესახებ არ არის ისეთი ფორიაქი ყველა იმ უწყებებში, რომლებიც უნდა ამას იძიებდნენ დღეს და პასუხისგებლობა მათზე არის. Да, მე მოვითხოვ აქა თქვენს წინაშე სწორედ, რომ საზოგადოებას პასუხი გაეცეს დეტალურად. Детальური გამოძიებით ეს არის არა თხოვნა, ეს არის მოთხოვნა. Президенти საკმაოდ საბრძოლო განწყობაზეა და აცხადებს, რომ ქვეყნის ევროპულ მომავალს არავის არ დაუთმობს და არ დაუკარგავს და ის ადამიანები, ვინც შეცდებიან ქვეყანას ევროპული მომავალი დააკარგვინონ, თავად დაიკარგვებიან. სალომე ზურაბიშვილი ასევე აცხადებს, რომ ხალხმა აირჩია ევროპა და ეს ევროპა შესაძლოა არ იყოს სხვისი არჩევანი, თუმცა ეს არ არის მნიშვნელოვანი, რადგან საზოგადოებამ არჩევანი უკვე გააკეთა. გარდა ამისა, სალომე ზურაბიშვილმა ხაზგასმით აღნიშნა ერთი ფაქტი, რომ ჩვენ არამხოლოდ მივდივართ ევროპისკენ, არამედ ევროპა არის ჩვენ, ევროპა ჩვენშია კულტურულადაც და ევროპალიაზე ერთ-ერთი მთავარი მესიჯი უნდა ყოფილიყო საქართველოს მხრიდან, რომ ჩვენ ვართ ევროპა, თუმცა პრეზიდენტმა განაცხადა, რომ შეგნებულად ხდება ამ მესიჯის უკანა პლანზე გადატანა. Да, რაც არის დღეს გასავლელი, არის ჩვენი თქვენი ერთად გასავლელი, ქვეყნის მიერ გასავლელი. Და ყველაფერი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, ნებისმიერი ნაბიჯი, გადადგმული შიგნით ქვეყანაში, თუ გარეთ ქვეყანას, საზოგადოებას, უნდა ეს ევროპული მომავალი, სხვა მომავალი არა გვაქვს და სხვა მომავალი, და ამას მინდა დღეს ხაზი გაუსვა, არ შეიძლება, რომ იყოს რუსეთი. Ეს საქართველო ამას არ დაუშვებს, მე არ დაუშვებ, თქვენ არ დაუშვებთ და არავინ არ დაუშვებს. ჩვენ არავინ არ შეგვაშინოს, არავინ არ დაგვაჯეროს, რომ რაღაცა შეუძლებელი არის. ყველაფერი ჩვენ ხელში არის და ამას ვერავინ ვერ დაგვაკარგინებს და ვის ამას ეცდება, ის თვითონ დაიკარგება. პრეზიდენტის განწყობა არის ძალიან იმედიანი, ძალიან პოზიტიური. ასეთივე ხნე განწყობა, ისე ვთქვათ, იყო მისთვის მნიშვნელოვანი, რომ ყველა იმ ადამიანს ეჩვენებინა, ვინც დღეს წარმოადგენდა სხვადასხვა ჯგუფს, მისი თხოვნაც, რომ აი ყველა თავის, ესე ვთქვათ, შესაძლებლობების არეალში, ვინ სად მოქმედებს, ვინ სად უწევს საქმიანობა, რომ ჩვენ რაღაცნაირად მოვახერხოთ და გავაერთიანოთ ჩვენი ძალისხმევა, რომ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზეა ქვეყანა და დავეხმაროთ ყველანი ამ პროცესში. საუბარი იყო იმაზე, რომ შესაძლოა არის კიდევ გასაკეთებელი რეფორმები განსახორციელებელი, მაგრამ მიუხედავად ამისა, როგორ მოვახერხოთ ადვოკატირება და მხარდაჭერის მოპოვება ჩვენს ევროპელ მეგობრებში, იმისათვის რომ დადებითი გადაწყვეტილება იყოს მიღებული და თავის ვიზიტებთან დაკავშირებით ისაუბრა, რომელიც ჰქონდა და მომავალში გეგმავს, როგორც ცდილობს ის მხარდაჭერა მოიპოვოს ყველა იმ სახელმწიფოში, რომელმაც საბოლოო ჯამში უნდა გადაწყვიტოს და უჭერს თუ არა საქართველოს მხარს. Импичментის მუქარის მიუხედავად პრეზიდენტი ზურაბიშვილი ძალიან კატეგორიულად აცხადებს, რომ ის არაპირებს ქვეყანას ევროპული მომავალი დაუკარგოს და შესაბამისად აგრძელებს ვიზიტებს ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში იმისთვის, რომ ევროპელი პარტნიორები კიდევ უფრო მეტად დაარწმუნოს, რომ ქართული საზოგადოების არჩევანი არის ევროპა.